ეხლა კი უნდა მოვიხოთ სტუდიაში სტუმარი პირდაპირ პატა შამოგიესთხოვოთ რომელიც მოგზანდით მოგისამებს საით არის სკამს შემოგაშველებ თან კალამი დამივარდა და ავიღებ მანამდე ეს რატო არ გავთვალეთ რომ გამიჭირდება და არ ამის დას წერლებზე და პოეტებზე თემებზე საუბარს შევყევით ბოდიში თუმცა კიდევ ერთი ასევე ძალიან მნიშვნელოვან თემებზე უნდა ვისაუბროთ თქვენთანაც ჩვენ ვისაუბრეთ საგარეო ამბებზე ვისაუბრეთ აი საშინაო ამბებზე თამთამ ვისაუბრა საკმაოდ ნაწილზე დაძაბულზე და ასევე მეორე ნაწილი რომელზეც თქვენთან უნდა ვისაუბროთ ასევე დაძაბულ ფონზე მიმდინარეობს გულისხმობთ აი ბოლო პერიოდში რაც ხდება რუსთაველზე თუმცა ჩვენ ცოტა რაღაცა სხვა რაკურსი ავირჩიეთ ამ თემის სამოქალაქო აქტივიზმი რამდენად ნიშნ ლოვანი არის სამოქალაქო აქტივიზმი აი ესეთ პოლარიზებულ საზოგადოებაში როგორც საზოგადოებაში ასე პოლიტიკურ გარემოში თქვენებრივ მოგისალმები პირველ რიგში მიხარია რომ ისე ვარ თქვენთან მიყარს ხომ მე ჩვენს მიხარია გადაცემაში მოსვლა სანამ ვარ ყოველთვის სანამ ხართ ხო ნუ ყოველ შემთხვევაში მე მაინც დედმამიშვილი ვიტვარ ასეთი მით პოზიციით ვარ ახალი მენეჯმენტის ახალი მენეჯმენტის პირობებში ხო, რა შეიძლება სამოქალაქო აქტივის, რა თქმა უნდა, პირიქით უფრო საჭირო არის მაშინ, როდესაც პოლარიზებული არის საზოგადოება, როდესაც პრობლემები არის დაგროვებული, როგორც არის ჩვენ საზოგადოებაში უამრავი პრობლემა, გადასაჭრელი და არავინ ჩანს, ვინც ამას გადაჭრის, ხელისუფლება ფაქტობრივად აგონიაში არ იცის თვითონაც რას აკეთებს, ხანგრძლივად პროპორციულს ხანგვართმევენ და მოკლედ სრულიად უპასუხისმგებლოდ იქცევა ხელისუფლება და მე მგონია რომ საზოგადოებამ უნდა აჩვენოს ძალა და რაც შეგვიძლია პრინციპში ვაკეთებთ. მაგრამ მეტია საჭირო. ჩვენ საუბრობდით არაერთხელ ამეთერი საშუალებით იმაზე თუ რატომ არის ხელოვნება უფრო მეტი ვიდრე რაღაცა ლამაზი ნახატი ან ლამაზი ლექსი, ხო? ან ხელოვნება როგორც სოციალური ცვლილებების ერთ-ერთი მამოძრავებელი, ხელოვნება როგორც აქტივიზმი. და ამ ხრივ ჩვენ ნახეთ უამრავი მცდელობა, რომ ხელოვნება დააცენზურონ, წაშალონ კედელზე არსებული რაღაც ნახატები, სიტყვის თავისუფლებაში ჩაერიონ. ახლა ხანი იყო. დიახ, აი ამ ხრივ როგორი მდგომარეობაა ჩვენთან, რამდენად პასუხობს ხელოვნება იმ სოციალურ ფონს, რომელიც დღეს ქვეყანაშია თუ პოლიტიკურ ფონს და რამდენად სწორად ან არასწორად იქცევა სახელმწიფო ხელოვანებთან მიმართებით. ზოგადად თემ სოფლიოში ისე წავიდა საქმე, რომ ხელოვნება აღარ არის ისეთი ძლევამოსილი, როგორც ადრე იყო, მაგრამ საბოლოო ჯამში ბუნებრივია ხელოვნებას აქვს თავისი ადგილი, თუნდაც პოლიტიკურ სივრცეში, ვინაიდან ხელოვნება გარკვეული თვალსაზრისით არის პოლიტიკური აქტი, სოციალური აქტი და მან უნდა უპასუხოს ბუნებრივია იმ გამოწვევებს, რომლის წინაშეც დგას საზოგადოება. ახლა ისე აბსტრაქტულად პოეტიც ადამიანია, ხო? გარკვეულ შემთხვევებში. ხო და ან პოეტიც არა მხოლოდ პოეტი, მხატვარი იქნება თუ მუსიკოსი და ბუნებრივია მათ უწევთ აი ამ ყოველდღიურ პრობლემებთან გამკლავება და შესაბამისად ბუნებრივია რომ ეს გარკვეული შთაგონების წყარო შეიძლება გახდეს და მგონია რომ უნდა გახდეს კიდეც, ხო? ძალიან საინტერესოა ის რომ მაგალითად პოეზია დღეს თანამედროვე სამყაროში არის ყველაზე პოპულარული იქ სადაც არის ავტორიტარიზმი. ძალიან უცნაური ამის ფენომენი ჯერჯერობით არ არის კარგად გაშიფრული, მაგალითად ვთქვათ აისის ყავდა თავისი პოეზიის მინისტრი, რომელიც პროპაგანდის მინისტრი იყო სინამდვილეში, მაგრამ პოეტური ენით წერდა ამ ბრძოლებს, აღწერდა და ძალიან პოპულარული იყო, უსასრულოდ პოპულარული იყო თავის წრეებში. ასევე მაგალითად რო ავიღოთ აი ეს ავტორიტარული ქვეყნები, როგორიცაა ჩეჩნეთში, ჩეჩნეთში პოეზია ძალიან ესე იგი ზემოქმედებს ერთი სიტყვით და ძალიან ისეთი მნიშვნელო. შეიძლება იმიტომ რომ პოეზია შესაძლოა ყველაფერი პირდაპირ არ ითქმის და რაღაც შეფარულ ნიშნებს ეძებ და ამიტომაც შეიძლება იქ ეძებენ რაღაცას ისეც, რასაც ხმამაღლა ვერ ამბობენ. შეიძლება ეს იყოს მიზეზი, თუმცა ეს არ არის ზუსტი პასუხი, იმიტომ რომ ამას დასჭირდება კვლევა. იმიტომ რომ ეს არის დღევანდელი ახალი პროცესი, როდესაც მართლაც ყველა ავტორიტარულ ქვეყანაში არის სუპერ პოპულარული პოეზია. არც ერთ დემოკრატიულ ქვეყანაში არ არის პოეზია პოპულარული. მე მიუხედავად იმისა, რომ ვარ ამ სფეროს წარმომადგენელი, მე ვისურვებდი, რომ არ იყოს ამ
ქვეყანაშიც პოეზია პოპულარული, თუ კი დემოკრატიას ეს სჭირდება. ბატა, აი, როცა რაღაც ხდებოდა პრინციპში, სულ რაღაც ხდება ამ ქვეყანაში, ხო? აი, ხელოვნების წრეების წარმომადგენლები ყოველთვის არიან ძალიან აქტიურები. აი, ეკითხებით აზრს ხშირად ჩანან ტელევიზორში, გამოხატავენ თავიანთ პოზიციას და ასე შემდეგ. თუმცა ჩვენ მათგან ველოდებით, რომ რაღაც უფრო ქმედითი იყოს მათ შემოქმედებაში ამ პრობლემების ასახვა. მაგალითად, მე პირადად სულ ველოდები, რომ თეატრი, რომელიც არის ერთ-ერთი თვალსაჩინო ადგილი, უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში, სადაც პრობლემებზე ისაუბრებენ. აი, ესე არ ხდება. კი, ძალიან საინტერესო თეატრი ახსენეთ, იმიტომ რომ საბერძნეთში მაგალითად საზოგადოებრივი აზრ პოლიტიკოსები კი არ ქნიან, თეატრები ქნიდა. თეატრებში იქნებოდა ეს საზოგადოებრივი აზრი, იმიტომ რომ მათ დიდი აუდიტორია ჰქონდათ. რატომ ვერ აისახება მათ შემოქმედებაში ეს პრობლემები, რასაც ვისმენთ მათგან? მე ვფიქრობ, რომ ძალიან ცოტა მოხსენდება თეატრში, ხო, რამდენიმე ადამიანი არის ასეთი, რომელიც ცდილობს, რომ აი ამ აქტუალურ, კარგი გაგებით აქტუალურ საკითხებს მოიჭიდოს და მისი საფუძვლები იკვლიოს და სიღრმეში ჩავიდეს და ასე შემდეგ. მაგრამ ძირითადად მაინც ჩვენ გვაქვს კლასიკური თეატრები, ხო? მაინც რაღაცა ძველი სკოლის ჩრდილი არის, რომ ძალიან ძლიერი გავლენა აქვს ამას, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ის ძალიან ნიჭიერი ხალხი აკეთებდა ამ ძველ სკოლას. და როგორც ჩანს, იმ ავტორიტეტების სიმძიმემ გაჭყლიტა თანამედროვე თეატრი, ამიტომაც დღეს პრაქტიკულად არ გვაქვს მაგალითად სოციალური თეატრი, რომელიც სოციალურ თემებს შემოაგდებდა და პატარ-პატარა ნაღმებს აგვიფეთქებდა მაყურებელს. პრინციპში რომ კინომ როცა და ბოლოს სულ ახლახანს ახევარი შინაგან სამთა სამინისტრო იდგა კინოთეატრებთან, რომ აი ეგ სეანსი დაეცვა, ხო, რაც თეატრში კიდე უფრო საშიში იქნება. თეატრში კიდე უფრო საშიში იქნება. ჩვენ როცა საუბრობთ ხოლმე ახლა თეატრზე, კინოზე, ხელოვნებაზე, ჩვენ გვახსოვს პერიოდები, არა მარტო ამ ქვეყანაში ახლა, არამედ უფრო ადრეც, ხო, საბჭოთა კავშირის დროსაც და სხვა მეზობელ ქვეყნებშიც, როცა ხელოვნება ხდება სახელმწიფოს ფინანსებზე დამოკიდებული და პოპულარულები არიან არა პოეტები, არამედ კარის პოეტები, კარის მსახიობები, კარის მომღერლები, ხო? აი ეს სახელმწიფოს ფინანსები, მათ შორის მარი თეატრი. აი ეს მაგალითიც მაგის ნათელი მაგი. მარი თეატრი ახსენა. აი ის რომ სახელმწიფოს ფინანსებზეა დამოკიდებული მაგალითად თეატრი, ხვალ ბათუმში დაიდგმება თუ არა თეატრი, დამოკიდებულია ავტონომიურ რესპუბლიკის ბიუჯეტზე. ხო არ ბოჭავს თეატრს რომ იყოს კრიტიკული სახელმწიფო? კი, აი როდესაც ძალიან სწორად მიდიხარ ჩემიანზე. მაგალითი აი სწორი არის, სწორი არის, რატომ? მაგალითად როდესაც მოხდა ფრანკფურტის ამბები, როდესაც ფრანკფურტში გამოვედით წერლები და გავაკრიტიკეთ ხელისუფლება, რომელიც ჩვენ წინ იჭდა. ძალიან, ესე იგი, ყოველს უკვირდა, რომ რატო ვიყავით ჩვენ ყველაზე თავხედები მწერლები და რატო არ იყვნენ სხვა ხელოვნების სხვა დარგის წარმომადგენლები ასეთი თავხედები, რატო არ შეეძლოთ ასეთი რამების გაკეთება. ჩვენ მარტივად ვთქვით, რომ იმიტომ, რომ ჩვენ არ ვართ ფინანსურად მაგალითად დამოკიდებული. შეიძლება ფრანკფურტში არ წაგვიყვანონ. კარგი, მე რა, ჩვენ მაინც დავწერთ, მაგრამ თეატრში ვერ დაიდგმება სპექტაკლი, თუ ის მუნიციპალური ბიუჯეტიდან არ დაფინანსდება, ხო? ანუ სახელმწიფო ბიუჯეტზე ზის მთლიანად თეატრი და შესაბამისად თუ კი მას არ ექნება დაფინანსება, ჩათვალო ვერაფერს იზამენ და ჩვენ თუ არ გვექნება დაფინანსება, ჯერთ ჩვენ არ გვაფინანსებენ, ფრანკფურტის პროექტი დაფინანსდა, ხო, ანუ კონკრეტულად მე არ დაუფინანსებდა და არა, ეს იყო ეროვნული მასშტაბის პროექტი, რომელთან რაღაცა საქართველოს სახელი გავიდა და გაზეთებში იწერებოდა ჩვენ შესახებ და ასე შემდეგ. მაგრამ გინდაც კონკრეტულად წერალი დააფინანსოს კონკრეტულად, თუ კი მას შეუწყვეს, წერალი მაინც დაწერს. ანუ ის არ არის შეზღუდული იმით, რომ აი ან სივრცით, ან რაღაც არ სჭირდება მას დეკორაციები და ასე შემდეგ, მას შეუძლია დაწეროს ქუჩაში, ავტობუსში, სტუმრად მყოფმა. და კითხვაც ეგ იყო, რატომ არ იწერება, რა ზღუდავს ადამიანს? არა, წერლები წერენ, როგორ არა, იწერება. იწერება უბრალოდ ამის გასპექტაკლება, როგორც ასეთი ხშირად არ ხდება, ხო? ალბათ სწორედ მაგ თუნდაც ფინანსური კონიუნქტურის გამო შეიძლება. ჩვენ უყურებთ ეხა ქვეყანაში რაც ხდება, ხო? ძალიან ბევრი თანამედროვე ქართული არტისტი უერთდებოდა იმ პროცესებს, რომლებიც ვითარდებოდა, მათ შორის გავრილოვის ღამიდან მოყოლებული, ხო? ჩვენ გვახსოვს კონცერტები პარლამენტის წინ და ასე შემდეგ. ამ პროტესტში რა იყო ხელოვანი ადამიანების როლი და თავად ეს პროტესტი რამდენად გესახებათ, რომ იყო სამართლიანი? დღემდე გრძელდება პრინციპში, ხო, არ დამთავრებულა. ნუ პროტესტი ბუნებრივია სამართლიანი იყო, ცხადია. სამართლიანი კი არა, ეს არის დღეს მთავარი რაც, თუ გვინდა რამე
წინ გადადგა სახელმწიფო ნაბიჯი, ეს პროცესი უნდა დასრულდეს ისე როგორც ხალხს უნდა და არა ისე როგორც კონკრეტულ ოლიგარქს წარმოუდგენია თავის შუშის სასახლეში მცხოვრებს, ხო? სხვანაირად აზრი არ აქვს ამ ქვეყანაში არაფერს, მაშინ რა ვიცი ახლა ვერ არავი ბარგებით. Არა თუ ვერ ავი ბარგებით, არავი ბარგებით. ჩვენ აქ ცხოვრობთ, გვინდა რომ აქ ვიცხოვროთ, გვინდა რომ შვილები აქ გავზარდოთ და კონდეს აქ მომავალი და ჩვენ შვილებს კონდეს მომავალი და როგორც ჩანს ვიღაცებს წარმოუდგენიათ რომ მხოლოდ მათ შვილებს უნდა კონდეთ მომავალი და რამდენიმე ადამიანი არის ასეთი ამ ქვეყანაში რომელსაც მართლა გონია რომ მხოლოდ მათი შვილები იმსახურებენ ნათელ მომავალს და ჩვენ უნდა გშიოდეს პატა მაგრამ ასე არ იქნება აი მალხაზის კითხვის გაგრძელება არის პრინციპში აი ის რომ სახელოვნებო სფეროს წარმომადგენლები არიან ძალიან აქტიურები და რუსთაველზე მრავლად ნახეთ ჩვენ ისე კი მე შემიძლია ვითხრათ რომ 50% შეიძლება ამ წერავი პოეტი მუსიკოსი იყოს ანუ თქვენთვის აი თქვენთვისაც და ზოგადად რამდენად რთულია რომ რაღაცა გავავლოთ ზღვარი რომ არ გახდეს პოლიტიზირებული ხელოვნება და ხელოვნება დარჩეს ხელოვნებად რომელსაც ექნება რაღაცა ისი გავლენა. აი ამ ზღვარის გავლენ, აი ამ ზღვარზე რამდენად თუ არც ახლა და რამდენად რთული არის. მე მგონია 19 საუკუნის მე, როდესაც რომანტიზმის დიდი და ლამაზი ეპოქა დამთავრდა, იმის შემდეგ შეუძლებელია ლაპარაკი წმინდა ხელოვნებაზე. ხელოვნებაზე წმინდა სახით, ანუ ის მუდმივად არის შერეული სახით, მულტიდისციპლინური არის. დღეს პოეზია შეირთავს სხვადასხვა მედიის თქვათ მედიის ტექნიკას იყენებს სხვადასხვა იმიჯებს რომელიც სხვა სახელოვნებო სივრციდან არის გადმოტანილი და ის სხვა სახელოვნებო სივრცები იყენებენ პოეტურ ტექნიკას და ასე შემდეგ იმდენად არის ეს ყველაფერი შერეული რომ აქ მიჯნა რომ სად არის აპოლიტიკური ხელოვნება და სად პოლიტიკური პრაქტიკულად არ არსებობს და ვერც იარსებებს დევანდელ არის გამიჯნა. ანუ გვაქვს მოცემულობა რომ ადამიანები ხელოვნების სფეროს წარმომადგენლები ასოცირდებიან რაღაც კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიასთან რაღაცა მთავრობასთან ან ოპოზიციასთან. ოპოზიციები არიან, არათუ ასოცირდებიან არამედ პარტიის წევრები არიან. მე მაგალითად არ ვარ პარტიული, არც ერთ პარტიაში არ ყოფილვარ არასდროს, თუმცა არნაირი უპირატესობის შეგრძნება მე არ მაქვს იმათთან, ვინც არიან. აი მნიშვნელოვანია თუ არა, რომ ეს გამიჯნოს და თქვენ უბრალოდ ვერ ხედავთ პრობლემას. არა, რატო რა მოხდა თუ არიან პარტიის წევრები, უმბერტო ეკო კომუნისტური პარტიის წევრი იყო იტალიის პარლამენტში, ხო? ანუ რა პრობლემაა თუ კი ადამიანს აქვს პარტიული ინტერესები, თუ კი გონია რომ მის პარტიაში ყოფნა ქვეყნისთვის არის სასარგებლო? რატომაც არა? ძალიან კარგი საკითხი. ძალიან კარგი საკითხს მივადექით, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ახლა მათ შორის ჩვენი ტელევიზიაც ხშირად ხდებან მედიის თავისუფლებას და მედიის როლზე ცოტა მოგვიანებით მინდა უშუალოდ კითხოთ ქვეყანაში რა ხდება ამ ხრივ. მაგრამ მათ შორის ჩვენი მედიაც ხშირად ხდება თავდასხმის ობიექტი, გვეძახიან კონკრეტული პოლიტიკური პარტიის მხარდამჭერ ტელევიზიას. ანუ ხელისუფლების მხრიდან ხდება ამ პოლარიზების ხელშეწყობა, რომელიც საზოგადოებაშია და ადამიანების იარლიკები, ხო, იარ და ამას გარდა კომპლექსები, ფასიანი ტექნიკაა ეს. კომპლექსები, რომ აი მე პარტიული ვერ ვიქნები, თვითონ პარტია იყოს რაღაცა. მე მგონია რომ ჩვენ გვაქვს ეს ტრავმირებული ხალხი ვართ, ისტორიული ტრავმა გვაქვს, იმიტომ რომ წარსულში პარტიულობა ნიშნავდა იმას, რომ ძალიან დიდ ბოროტებაში იღებდი მონაწილეობას და დღეს პარტიაში ყოფნა თავისუფლად შეიძლება სიკეთის სამსახურში ჩააყენო ადამიანს. დღეს აღარ არის პარტიაში ყოფნა ის, რომ რაღაცა მილიონობით ადამიანის სიკვდილზე მოაწერო ხელი, ასე ხო არ არის. მაგრამ რაც შეეხება იმას, რაც რაზეც თქვენ ამბობთ, რომ თქვენს ტელევიზიაზე ხშირად არის თავდასხმა, რასაკვირველია განსაკუთრებით, იმიტომ რომ სწორედ დამოუკიდებლობის მაღალი ხარისხით რო მოიჩვენეთ, სწორედ იმიტომ არის თავდასხმათორე. რო იყოთ ასე არც იქით და არც აქეთ, მაშინ კაცშვილი არაფერს გეტყოდა და არავინ შემოგეღრენდათ, ხომ? ბუნებრივია იმისთვის გებრძვიან, რომ ხართ დამოუკიდებლები და დამოუკიდებელი ტელევიზია არაწყობს ხელისუფლებას პრინციპში. თამამად შეგვიძლია თქვა და ეს დავინახეთ ჩვენ, ხო? თუნდაც რაც თქვენს ტელევიზიაში ხდებოდა და ხდება დღესაც და მიმდინარე პროცესია და მე იმედი მაქვს რომ მე ვიცი რა რთულია ზეწოლის პირობებში ცხოვრება ზოგადად, არ მხოლოდ ჟურნალისტური ღვწა, არამედ ზოგადად ცხოვრება, მაგრამ ნუ ეს არის ცხოვრება და გამძლობა უნდა გისურვოთ. სხვა რაგზა გაქვთ რო? სხვა რაგზა გვაქვს პრინციპში. ერთი აუცილებლად რაც მინდოდა მომესწრო იყო
მე მგონი მარიამს კითხოს პარავ, იმიტომ რომ ბოლო კითხვა არასაც ვსვამთ პრინციპში დღეს, მაგრამ აუცილებლად მინდოდა მეკითხა ჩვენი საგარეო მეგობრების და პარტნიორების როლი როგორია საერთაშორისო თანამეგობრობის, იმიტომ რომ ხშირად აღიქმება ხოლმე, რომ აი ევროპამ ხომ უნდა გვასწავლოს და ევროპა ხომ უნდა ჩაერიოს და რაღაც. ანუ რეალურად როგორ წარმოგიდგენია ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების ღწვა? რა მიჩი რა როგორია? რატომაც არ უნდა გვასწავლოს ვიღაცამ, თუ კი იცის რაღაცა ჩვენზე მეტი, ჩვენ ხო ყველაზე მეტი არ ვიცით, ბუნებრივია ჩვენ გვაქვს 25 წლიანი ესე იგი დამოუკიდებლობის ისტორია ცოტა მეტი და ესე იგი რატო არ უნდა გვასწავლონ იმ ქვეყნებმა, რომელთაც უფრო მეტი ისტორია აქვს დამოუკიდებლობისა. ბუნებრივია რაღაცებს შეიძლება ჩვენ ვასწავლოთ იმათ რაღაცა, მაგრამ ეს ორმხრივი პროცესი არის და ვიღაცამ თუ ნეტა ვიღაცამ გვასწავლოს რამე, რატომაც არა სიამოვნებით უნდა ვისწავლოთ, ხო, ბუნებრივია. მაგრამ ერთ მე ხა როგორც იცით ვარ პენ ცენტრის წარმომადგენელი, რომელიც არის საერთაშორისო ორგანიზაცია, მწერალთა საერთაშორისო ორგანიზაცია და ვინაიდან მე ხან ესე იგი აქციაზე მიწევს ყოფნა ხან რაღაცა ვერც მოვიცალ რომ დამეწერა წერილი, მოვაბი თავი და გავგზავნე მსოფლიოს პენ ცენტრებს და იქნება მალე გამოხმაურებაც მსოფლიოს მწერალთა ორგანიზაციებიდან. იქ როგორც მოგესალმებით, ყველა მწერალი არის ამ პენ ცენტრის წევრი მთელ მსოფლიოში და ძალიან გავლენიანი არის ეს ორგანიზაცია და იმედი მაქვს რომ წერლების ხმას ქართული წერლებისას ვერ იგებენ აშკარად. ნახოთ, აბა უცხოელებს გაუგონი იქნებ. თან ინგლისურის ფსოდნეების წავსეყავთ როგორც შეიძლება. კი, და არა მარტო ევროპული ენების ფსოდნეები. მადლობა პრინციპში. მადლობა პირიქით. ბოლო კითხვა იყო დღეს რაც გქონდა შემდგომ მეთებში. ეს კითხვა რომელიც შენ დაწერე და დღეს ძალიან ვიცინეთ ამაზე არ კითხეთ. უნდა წაგიკითხოთ უბრალოდ ეს კითხვა რომელიც ახალხაზმა დაწერა. რამდენად პოეტურია მდგომარეობა, რომელშიც ქვეყანა ახლა ბოჰემური ფული არ გვაქვს, სვამთ მეტებით ვალებით ცხოვრობთ ასე შემდეგ. აბსოლუტურად, აბსოლუტურად, ესე იგი. სხვათაშორის უთქვამ თუცხოვლი პოეტები რო ჩამოდიან, ესე იგი შური თუთქვამთ რა საინტერესო ქვეყანა სულ რაღაცა ხდება. სულ რაღაცა ხდება. არ გვინდა ხალხი ცოტა მოსაწყენი ქვეყანა გვინდა. რომელიც უნდა იყოს. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. დღეისთვის კითხვები დაგვიმთავრდა და შემდეგ გადაცემაში კითხავთ გვაინტერესებს ხოლმე სტუმარი რო არ მოდის ოჯახის ბრალია თუ სტუმრის. ახლა დაგემშვიდობებით, შეგიძლიათ დაგვტოვოთ და ამჯერად თქვენ შემდეგ სტუმარს კამი დახვდება. კი ბატონო, მადლობა. მადლობა, გემშვიდობებით.